ელჩთან დავით ბაქრაძესთან შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ამერიკულ ბაზარზე ქართული კომპანიების პერსპექტივები და საქართველოში ამერიკული ინვესტიციების მოზიდვის გზები განიხილეს. ევროკავშირი საქართველოს ბიზნეს საბჭოში განმარტავენ, რომ ამერიკა საქართველოს მნიშვნელოვანი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორია და მნიშვნელოვანია ამ ბაზარზე ვაჭრობის გაძლიერებაც. ამასთან ბიზნეს საბჭო 2017 წლის ბოლოს შეერთებულ შტატებში კონფერენციის გამართვას აპირებს, სადაც ქართულ კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ ამერიკელ პარტნიორებს შეხვდნენ და კონტაქტები გააძლიერონ. საქართველოს შეერთებული შტატების სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები ორმხრივი სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის ფარგლებში ხორციელდება. ვფიქრობ, რომ შეხვედრა ბიზნესის წრეებთან ბატონი დავითისთვის არის ძალიან საინტერესო. ასევე ბიზნესისთვის იქნება ძალიან საინტერესო ელჩთან შეხვედრა, სამომავლო გეგმების, თქვათ, განხილვა და დასახვა და მე ვფიქრობ, რომ იცით რა არის, აი ძალიან ესეთი შეიძლება ოპტიმიستები ვერ ვიქნებით, ეხა უცეფეს ვაჭრობა აი ამ შეხვედრის მერე ვერ გაცხოველდება, მაგრამ რაც შეეხება თქვათ იგივე პერსპექტივებს, შეიძლება რომ მართლაც რაღაც კარგი პერსპექტივა გამოიკვეთოს და რაღაც პროექტებზე დავიწყოთ მუშაობა. ამერიკის შეერთებულ შტატებს ვერანაირად ჩვენი პროდუქტით, თქვათ, რასაც საქართველო აწარმოებს, ვერ დავაკმაყოფილებთ, მაგრამ რაღაც მოგზალებული მცირე ნიშის დაჭერა შეიძლება და შესაძლებელია, რომ ამ ხრივ ეს პროექტი იყოს წარმატებული. იმ ბიზნესს, რომელსაც საინტერესებს ამერიკული ბაზარი, იმ ამერიკულ კომპანიებს, რომლებიც უკვე წარმოდგენილი არიან საქართველოში, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დაველაპარაკოთ იმ შესაძლებლობებზე, იმ ახალ სივრცეებზე, რომელსაც ჩვენი ქვეყნის განვითარების კვალდაკვალ ქმნით საქართველოში, უქმნით ამერიკულ ბიზნესს და იმ შესაძლებლობებზე, რომელიც ქართულ კომპანიებს ექნება ამერიკულ ბაზარზე. ეს შეეხება არამხოლოდ, ასე ვთქვათ, ზოგადად ორმხრივ ურთიერთობებს, ასევე ქვეყნისა სხვადასხვა შტატებთან, სხვადასხვა რეგიონებთან ამერიკის შეერთებული შტატების, აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან მრავალფეროვანი და მრავალმხრივი განხილვის საშუალება გვექნება.